გამარჯობა, მოგესალმებით. დღეს 24 თებერვალია. ორ შაბათი და როგორც ხინავს საქმეში ვართ. ჩაკუჩელგინდა. საჩუკარი, ჟორა. თუმცა ჟორა ეს საჩუკარი არნიშნებს იმას, რომ დადები კამერა და დამეხმარე ადამიანი არ ხარ. დაქანებულია. ოდნო, აი ზანარ. ცოტა ჩამოწია? ჩამოწია? კიდე. კიდე. ცოტა კოტე რატო წწევი? მე ვხედავ მე იმიტომ განა, შენ მიგანა ხე? ცოტა ჩამოწია. ჩამოწია? კიდე. მოდი მე დავიჭერ და შეხედე. წადი. არა, არ უნდა მომწოთ, ცოტა უნდა ჟორა. და კედელთ ა? ჟორა, კაი, ამ კედელთ ა, თუ გადავკიდოთ იქით. კაი, არ გამაგი. გიჟოთ ხე უნდა. არა, აქ არო არ გა. უნდა გადავკიდოთ იქით. აქ ჯერ ერთი აქ დაიბურცება. კარგი, მოუსმენ. შენ იგი იყო რა, აქ ჩამოგეკიდა განა და ისრო უნდა მოვიდეს სტუმრები, უნდა ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვანი თემაზე. ეს სტუმრებისთვის გამოიწვე? არა, ეს სტუმრებისთვის არ გამოიწვე. სხვა შეცდომაზე დიახ, მინდა გიზრდო. ისრონა კარლ ლაგერფელდმა. ეს დიტო მაინც თავის იქნა რა. არა, დიტო რატო ქნეს? არაფერ დიტოს ეს არ უქნეს. ჩემჩაცმულობაზე ჯერ არავის უზრუნია. ჩემჩაცმულობაზე ზრუნავს, რა შეგვიძლია გამოგატანოს რა? არ ჩულები მაღაზია ბუტიკი მდებარეობს ვაჟებშაველას 10 ნომერში. მე წვდით ეს ადგილას. მათთან მე მგონი ყოს ის პერიოდი აქ ასე რომ ჩქარეთ, მაგრამ ჩემთვის არაფერი არ წამოიღა. განო, როდრე შე მაღაზი მეფიქრა შენთვის რამე წამომიღო თუ საერთოდ რა? ნახე რაღაცა იქ. რა ხდება განო? იცი რა ხდება საერთოდ? რომელზე უნდა მოვიდე? ტელევიზორის ყურებას იმ ფონზე რომ დანაგინდა საშინელი საგიჟეთი, არა, საშინელი საგიჟეთი არა, მაგრამ ესე უნდა ვიდგე ხო? ერთი წამით ხო? არაჩვეულებრივი საგიჟეთი მაქვს, იმიტომ რომ ნუ გიჟდები ჩემი პროფესიაზე და მივხვდით იმისა რომ ძალიან წვალობ, რადგან უამრავი პრემიერა მელოდება წინ დავაზუსტებ და ვიტყვირო სამი, მაგრამ ჩემ გოგოებს საგიჟეთი მექნება? აუცილებლად, არა მარტო შენი გოგოებისთვის, სხვა შეიძლება ძიყოს მაყურებელი აქტიურია ჩვენა Facebook-ის გვერდზე და მინდა გიწევთ რომ ვიფიქრეთ თქვენთვისაც მოსაწონები. კოტე დამეღალა ხელი. მაგრამ გაკ რა ხდება უბრალოდ უკრაინაში ხედა? უკრაინაში საშინელება ხდება, ორი ქართველი მოკვდა. ჩვენი ზოგადად ყველას ოჯახებს მინდა მიუსამძლო რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ განსაკუთრებით ჩვენი მოქალაქეების ორი ქართველის ოჯახს განსაკუთრებით მინდა მიუსამძლო. ეხა ვეღარ მოვასწრებთ მაგის დაკიდოს, მომე დავკეთე. ეხა და დადე რა. რა თქმა უნდა, ძალიან კატასტროფა რა. არ ვიცი ხა მე ყოველ დღეში მეველები. გამოსი მით არ ვიკითხები ეს ის საერთოდ ყოველ დღეს ასე არის ეს რომ არა ეს ამ ვიდეო და ბაზარში. არა, ორ ქართველი რო დაიღუპა, ვიცი და საშნელებები რო შეგაეგეთ, ვიცი და ცეცხლის როგორ. და მე იმედი მაქვს რომ რაღაცნაირად კონსენსუსად მივლენ ადამიანები და ხო, რაღაცნაირად შეტაქტებიან, მე გულს ვამ შემთხვევაში ამ ორ გახლეს მყარს და არ შეიძლება ეს არჩეულებრივი ქვეყანა იყოს გახლეჩილი. და საერთოდ ძალიან ისეთი კვირა არა, რაღაცნაირად დახუნძული ამ სამწუხაროდ. რა გოგოს ამბავი დაიკითხე? გოგოსი რომ ამას თავი მოიკლა, ხო? ეს საერთოდ ძალკე მცინება და ჩვენი გადაცემის მეორე და მესამე წელს ჩვენ ვისაუბრებთ აბსოლუტურად განსხვავებულ, რადიკალურად განსხვავებულ თემებზე, იმაზე თუ როგორ უნდა იბრძოლო, მინდა როგორ უნდა იბრძოლო იმისთვის, რომ დაამარცხო ძალიან ძიმე დაავადებები და ჩვენ ამის არაერთი მაგალითი გვაქვს, რომ ადამიანებმა თავისი ოპტიმიზმით, თავისი შემართებით დაამარცხეს ეს დაავადებები და მე გეკითხებით. ხო, მარა კოტე, სხვათა შორის იცი რა მინდა გითხრა? როგორ შეიძლება ხალხო, მე არც გამში არავის და არც ეს ჩემი საქმე არ არის, მაგრამ როგორ შეიძლება ღვთის მიერ ნაჩუქარ სიცოცხლეს აი რაღაცნაირად ხელყოფა? არა, არამედ ეს შემთხვევაში არავის უფლება. ამის უფლება არავის არ აქვს. მე ხო, მაგრამ ეხა რაღაც ისე არ გამოგივიდეს, ეხა შენ ხო არ იცი ის თითოეული შემთხვევა რა არის? მე ვიცი სამაგიეროდ არაერთი შემთხვევაში სამწუხაროდ რამდენიმე წლის წინ ჩვენ თეატრში და ჩემ ძიფაზე მაყურებელო ჩემმა კოლეგამ ახალგაზრდა ბიჭმა დავით როშელი და დაკვირდი ნიჭიერება და რომ ადგა და ამ თავი მოიფლა რა ეს ადგა? მე არ მგონია რომ ეგეთი მარტივი გადაწყვეტილებაა, მე მგონია რომ ეს ყველაზე რთული გადაწყვეტილება. მე ვხვდები ეს საერთოდ რას ნიშნავს? ბიჭი შევიდა თავის საგრიმეროში, ჩამოკიდა თოხია. საგრემიოროს ჩამოიხჩო? ჩამოიხჩო თავი, საგრემიოროს თავი ჩამოიხჩო. რატო როგორ ის იგულისთვის რა მნიშვნელობა აქვს? არანაირი გამოწება არ აქვს, მერტო მიუწევოს, მაგრამ რატო? ავთოს ამბავი გახსოვს?
იცნობდი ხო შენ? ნუ არ მინდა საერთოდ. იცით რა? ძალიან ისეთი თემაა ხო? ცხოვრება არის მშვენიერი, თავისი სირთულეები, თავისი პრობლემები, თავისი ყველაფერი და იმიტომ არის მშვენიერი, როდესაც შენ მიხვდები რომ შენ ამ პრობლემის გადაჭრა შეგიძლია, შენ მას გადაჭრა. ამიტომ არავის არ ეგრეხა ვინმე სკოლას კი არ ვასწავლე, მე რომ შეიძლება ვინმე სკოლას ვასწავლე, მე შეიძლება უბრალოდ შევა მოხსენ და ძალიან თუ გაიყვანისილებ ჩემ ჩემს ძალიან მაგარი იქნება. იცხოვროთ, ვიშროთ, ვისიამოვნოთ თითოეული წამი, წუთით რომ ვიშვენ ერთმა გვაჩუკა, რას ლაპარაკობ, ხალხო, რა თითოეულებზე და რა სასულიერის მეუბნები, ეს ბერტო მაპატე რას ისუნ, ნუ არის, ძალიან მიწის, არ წინ რამაზე ლაპარაკი, არ აქვს რო, არ შეიძლება, ხო შედა გათავდა, არა? თითქმელობა, თითქმელობა, რა თქმა უნდა, არ შეიძლება, მაგრამ უხო, ჩემს ძალიან ის არის, ძიმეთა ძალიან მიჯერ აქ რა ხდება შეხედე ესე იგი. Facebook-ზე ხა? Facebook-ზე ვარ ჩვენს. ხუი სხვათა შორის ძალიან ბევრი წერილები მოგვივიდა. დიდი მადლობა რომ ესე აქტიურობ. უფრო აქტიურეთ. მე და გავიგზავნე რაღაც აქ ესე იგი მე ძალიან საინტერესო ინტერპრეტაციები იყო სხვათა შორის იმ თემებზე, რაზეც ჰქონდა უკვე საუბარი და ჟორა ხალხი გითხოვს ესე იგი, სანახარო დაგვენახე, არ განახებთ. არ განახებთ. იცით ვის იქნება იმის შეშულება რომ ჟორა ნახოს? ის ვიცი ჩვენ სტუბრად გვეწვევა. და სტუბრად ვინ გვეწვევა? ვინც ყველაზე მეტად დიაქტიურებს. მე დიაქტიურებ Facebook-ის გვერდზე, არ მარტო Facebook-ის გვერდზე. იცით რა? ან მე ეს ჩვენ ჩვენც უნდა დავალაგოთ რა გაუცილებლად და ყოველი კვირის შემოჯამებელ სხვათა შორის ძალიან ბევრმა მკითხა ვინმე ჭიქა გამიტყდა არა უშ ქშასტუ მე გადავალ რა Facebook-ის შემოჯამებელ მე შეიძლება Facebook-ზე მე ის გადავალ Facebook-ზე მე აკმა და ამის შემდეგ კიდე რაღაც საქელებს მაკრობს აქ ზედ მეცახელებს. აი, როგორც ხელია და ხო არ და. აი, ნახე იქ რა ხდება ერთი წამი. მოკლედ, აქ ბევრი საინტერესო რამე ხდება. საქართველოს ჩვენ რომელია, რომელ ჯორა, რომელ კამერასთან ვარ, ჯორასთან ვარ? ეს რა ქვია? ჩვენს ერთ-ერთ გადაცემაში ჩვენ მოკლედ გავშალეთ ჯემალის ფენომენი და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, განსაკუთრებული გამოხმაურება მოყვა ამ თემას. აურა გამოსცენა. მაპატი, ეს ვარ თქო არ შემიძლია. ეგ იგი, გამოდივარ სახლიდან, ჩვეულებრივად მივდივარ რეპეტიციაზე, როგორც ყოველთვის დილით ადრე. რეკავს ტელეფონი. ალო? გამარჯობა, თქვენ არ ზონის თუ ცოტა გამარჯობა. კონტენტულ დავაბდანდები? დიახ, კონტენტულ დავა. გამარჯობა, ბატონო, და ჯემალი გაწუხებთ. აი, ხო ხდებით ანუ და ადამიანი ნორმალურად, ანუ ძალიან ფრთხოვთ, ნუ ისეთ კონტექსში მოიხსენებ ჩემს სახელსო. და ეგ არის ალბათ ეს ადამიანი, იმიტომ რომ Facebook-ზე მოგწერა ერთ-ერთმა ჯემალმა. შეიძლება მე არ ამგონია რომ ნამდვილი ჯემალი იყოს. ხო, კიდევ ერთხელ მინდა დავუსვათ რომ მე ყველა ჯემალის წინაშე რა თქმა უნდა, კიდეში მე არ მაქვს მოდიში მოსახდები. ხო და შეიძლება მაცლია ხსნი რა. ეგ გაცი ძალიან ხსნი. Facebook-ზე მოკლედ აზრთა სხვადასხვაობა იყო, ბევრი ჩემ მხარეს იყო, ბევრი კოდეს მხარეს იყო, ბევრმა სწორად გაიგო ჯემალის ფენომენში რას გულისხმობდით, მაგრამ იყო ერთი კომენტარი ჯემალის სახელით, რომელიც ამბობდა რომ ძალიან მე ჯემალი მქვია და ძალიან აუ როგორ მეწყინა და რამდენი ჯემალი გამოგაკლდებათ როგორც მაყურებელია და მე ჯემალებს მივმართა. ჯემალებს მივმართა ყველა ადამიანს ძალიან დიდი მოგზაურები. განვაზოგადეთ უბრალოდ ის თვისებები, იმიტომ რომ ჩვენი მშობლების მამების თაობაში ძალიან ბევრ მამაკაც ერქვა ჯემალი, ძალიან გავრცელებული სახელი იყო. განვაზოგადეთ მისი აზრით, როგორც მივხვდი. არა, ძალიან მისი ვერსია, მისი აზრით ესე იგი ეს სახელი ჯემალი განსაკუთრებულად მოუხდა იმ მამაკაცის სტერიოტიპს რომ რომელსაც იმიტომ რომ ბევრს ერქვა იმ პერიოდში მისი მომხრე ქალბატონები რომლებიც ძალიან აქტიურობენ ჩვენო Facebook-ზე ძალიან ბევრი წავიკითხა რა ერთმა დაწერა რომ ზუსტად იგივე თემებზე ვჭუბობ ძაღლში რა ჩემი ოჯახი მეგონაო და რავი მე ჩვენ არა ანუ არც გვიფიქრია რომ აი ეს ვინმე წენოდა ეს კომენტარი რომ მომას მე მიდეგზე ძალიან დიდი შეამონება მომანიჭა დიახ ეს თქვენი ოჯახი აბა რა არის სწორედ ამიტომ გითხარით რომ ამ ოჯახის კარი თვითონ თქვენგან ის არის რეაგია ყველა თემისთვის მე მეცეს გეტყვით. თქვა აგაიანე? თუ თქვენი ოჯახია სად არიან ბავშვები და სადაც არის? მეგობრებო. მაგაზეც არის მოწერილი, ანუ სად არის და დასწრება უნდა თქვა. მე მაინც გონია რომ მისამართს ვიტყვით მას შემდეგ. რა ვაკე თქვა? თქვა რომ ვაკეა. ჩემი მომის არჩეულია?
ბუნებრივია ვაკე იქნება და დავიწყოთ. ესე იგი, თაწმინდელი როა და მე რო ვაკეში დავიბადე და გავიზარდე ვერ მოინელა. არა, ვერ მოინელა, არ შეულებრივია. რა მნიშვნელობა აქვს საცხოვრ? მარა, სად არიან თქვენი ბავშვები? თასა და ტასა და ტარაში, ხო? გაგვაცანი, გთხოვთ გაგვაცანით რა. ყველაფერი წინ გაქვთ? ტასა და ტარაში რეალურად ჩვენ რო აქვს ყოველ დღე, როდესაც თქვენთან შესახვედრად ემზადებით აქ დაგახვედროთ, დამიჯერეთ რომ ვერ ერთება და რა დაგვიშაგება ძალიან სერიოზულად და მე მართლა უნდა რომ ზოგიერთ მართლა ვიღარ ნახავს ჯორას, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ასე დეტალებში სასწაულებს ჩაუტარებენ ეს უბრალოდ. ჯორამას თვითონიც იცა, იმი რომ ეს მიღიმის აგრერი გაწესე. ჩვენ ეხა არეულად ვკითხულობთ, ანუ მთელი წინაკვირის თქვენს მოსაზრებებს ვკითხულობთ, რომ ამიტომ არეულად თვითონიზე. არა ეს ხო და რატომ არ გაშალეთ მატერიალით ომის დროს 1500 ქალი ჩაიყვანა ამაზე რატო? ა ისეთ რა ვერ მოასწარეთ? ვერ მოასწარეთ, იმიტომ რომ ჩვენი განცემის ფორმატი ითვალისწინებს ყოველდღე 40 წუთს და სხვა თემაზე უფრო ხო? ხო, ჩვენ რეალურად სხვა კუთხით მოვიწვიეთ ბატონიკეთი და აქ აგნიდომია ამ თემაზე საუბარი. ვერ მოასწარეთ, თუ გაინტერესებს კიდევ ერთხელ გეუბნებით. და თუ გინდათ, რა თქმა უნდა, მარტო ერთი ადამიანის მიერ მოწერილი წერილი Facebook-ზე ვერ გადაჭრის, ანუ ვერ გადაწვეთ ამ თემას, ასე რომ ვინც, ანუ საუბარია იმაზე, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი ერთ-ერთი კონკრეტულ თემასთან მეკავშირებით, იმ შემთხვევაში უკვე ჩვენ შევეცდებით, რომ თემაზე ზოგადად რაღაცა შევიკვეთ. თუ სახლია, ხოლმე საძინებელში შეგვიყვანეთ, შენში არსებული ჩემ. და სიტყვის ამას და თქვენ. ანუ თავი შევიკავე ახლა. საძინებელი არ გვაქვს, იყოს საიტებით მომძანდით და შეგიყვანეთ საძინებელში. არა, მამაკაცებს მე ნამდვილად არა, მე მამაკაცებს რა საჭირო ეხა საძინებელში? არა, რა ვიცი, დავათვალიერებინები. ხო, შენ ის წერ ბილიბალიშები გვაქვს? აა, ეგ არ მე მგონია რომ ეგ არავის არ აინტერესებს. ჟორას ტიბაკან მიზედით. გურგულიას უსმინე მაგარი კაცია, მაგრამ ცოტა აწვებოდა მარიხვანის თემას. თქვენ იზიარებთ? არა, არა. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბევრი კომენტარები იყო ამ განაცემას, მართლა მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება და სხვა ძალიან ბევრი წერდა, რომ აი პროპაგანდა ხო არ არის თქვენ ხორცებს პროპაგანდას. გიორგი საერთოდ არ გულისხმობდა მარიხუანას, ანუ მარიხუანას აგიტაცია კი არ მიდიოდა, რომ აი მარიხუანა კარგია. გიორგი პირიქით, ჩვენ ვილაპარაკეთ და სრულიად სხვა რამეზე შევჯერდით, რომ ოჯახიდან უნდა დაიწყოს ბავშვის მენტალიტეტის ჩამოყალიბება. იყოს სუბიექტური. ჩვენ სუბიექტურები ვართ, ჩვენ როგორ შეიძლება რომ ჩვენ არა ობიექტური შეფასება დავაკეთოთ. ძალიან ბევრი შეკითხვა დამიგროვდა იმ დღეს, იმიტომ რომ ჩემთვის შენ ძალიან ცოცხალი მაგალითი ხარ ბევრი რაღაცეების და შეიძლება რომ ამ თემაზე დაგისაუბროთ. არ მინდა, ძალიან ხო, მოდი ისევ ამ კითხვას დავუბრუნდები. არ მინდა, იმიტომ რომ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია და აღარ მინდა ისევ გამოგვივიდეს რომ იმ თემაზე ვსაუბრო. ერთადერთი შეგატყერე ნერვიულობდი. ნერვიულობდი, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ დიახ ამ თემაზე ძალიან ბევრი უნდა ელაპარაკო, აუცილებლად ეს არ უნდა იყოს ტაბუდადებული თემა. ხო, შეიძლება სამართლიანობა, შეიძლება ცუდია, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ჩვენ უნდა მივცეთ ბავშვებს თავიდანვე იმდენად დიდი ინფორმაცია, რომ მათ თვითონ შეძლონ ჯანსაღი დასკვნის გამოტანა. აი ეს არის ყველაზე მთავარი ინფორმირებულობა. რა თქმა უნდა და ამ პრობლემების არ გამომავალ. ჩვენ შეიძლება ამაზე ძალიან ბევრი უნდა ველაპარაკოთ, მაგრამ დღევანდელი გადაცემა სხვა თემებს ეძღვნება. შეხედეთ რა შემო უკრაინაში. ამის ფონზე ჩვენთან ახალგაზრდა გოგონა იკლავს თავს, ნუ ეს საერთოდ კატასტროფა. ჩვენთან შეხედეთ, ძალიან გახშირებული არის ეს ყველაფერი, მაგრამ ეგ არ მგონია რომ ესეთი მარტივად არის ეგ თემა, იმიტომ რომ ეს დეპრესიის ტალღა ევროპას ძალიან დიდი ხანია გადაუარა და ჩვენთანაც არის და შეხედეთ ამიერკავკასიის ქვეყნებში საქართველოს ერთ-ერთი პირველი არის თვითკვლელობების მაჩვენებელი. ჩვენ განაცემაში ყავდა მოწვეული ფსიქოლოგი არაჩვეულებრივი. თუ ვინმე ფსიქოლოგის დახმარება ჭირდება, მე შემიძლია დაგეკავშიროთ ყოველგვარი პრობლემის გარშე. ამოიგდეთ თავიდან თვითკვლელობის არათუ აზრს. საერთოდ შენ გიფიქრია ისე მაგ თემაზე ოდესმე? იცი რა, მე კი არა, მე დარწმუნებული ვარ თითოეულ ადამიანს გიფიქრია. ჯორას მაინტერესებს თუ ფიქრია? არა, ჯორა ჩვენიანია, რა ფიქრებს ეგრევე ჯორა? არ ფიქრობს ხომ? მართალი ვარ ჯორა? ამ ეს ყველა მიპასუხე. არა, ჩემი ტრენერი სადარია? ჩემი ტრენერი საძინებელშია. ვარჯიშობ. რა თქმა უნდა, ვარჯიშობ. ხო, მინდა გითხრათ რომ სულ ცოტა ხანში სტუმრები გვეყოლები და ეს პოსტერი. აუ, პოსტერი მაინც ვერ დავკიდეთ. რაღაცა კარგი ჩდება. ნახე, მაგარი აზრია, მაგარი აზრია. მე ესე და ის ძალიან კაი იყო. მე ესე და მე შეგვიგები. ანუ შენ მოიწვი ეს ადამიანები. შენ მომივირს ადარი ფოტოს გადაგები და შემდეგ ჩამოწერ და ჩავერთები, არა? რა? ვერ მომისმინე. ეს ვიდგები?
Ჩვენ მელოდებით, მოიხსენებათ ახალი სათლია, ახალი გეგმები, ახალი მიზნები. ასე რომ ძალიან ვთქვათ, საჩუქრებს ვიღებთ. ჩვენ მელოდებით თქვენგან, ძალიან ბევრს საჩუქარს ეს ჩვენ მე ესე კვალიტეტი გამოგეთეთ და ჯუკაილეს პოსტერი მოგვიტანა და ბევრი ნივთი გჭირდება, თუმცა დღეს ახლა მელოდებით სტუმრებს და სარეკონტრაზე უნდა გავიდეთ აუცილებლად. და დაგიბრუნდებით რა თქმა უნდა. ჩვენც და ჩვენი პოსტერიც. დაგიბრუნდით ჩვენ სტუმრებთან ერთად გეთი კობიძე და ჩემი კოლეგა გიორგი ყორღანაშვილი და მე არ შემიძლია არ აღნიშნო ჩემი პატივისცემა მისდამი მისი გამბედაობისადმი ეს ადამიანი ანუ გახსნილა დღიათ აბსოლუტურად საუბრობს იმაზე რომ რაზეც დამერწმუნეთ რომ ბევრი ადამიანი ვერ გაბედავდა საუბარს და პირველ რიგში მინდა კითხო როგორ არის შენი ახალი მდგომარეობა ანუ როგორ გძნობ თავს მადლობა მოგესალმებით თან კარგად გამოიყურე მადლობთ ნუ უკეთესად ვარ ვიდრე რაღაც გარკვეული რამდენიმე თვის წინ შედარებით ანუ უკეთ მიდის ჩემი ჯანმრთელობის ამბები ესე რომ თქვა მოკლედ დაახლოებით და რა ვიცი ну ра имас витყირო რო გავიგე სპექტაკლში ითამაშე უკვე ძალიან მიხარია და კი გუშინ წიმ მქონდა სამეფო უბნის თეატრში კაცები მახერი აუ წარმოტებით ჩაია რა ამ ხელ პაუზის შემდეგ სცენაზე დაბრუნებამ და აუ მე ხლა ჩემ თავზე ანუ რა ვთქვა ის რომ ჯერჯერობით გავდივარ რაღაც ოპერაცია რაც გამიკეთა მენჯბარძაყების პროტეზირება ანუ ამ ყველაფრის შემდეგ რეაბილიტაციას გავდივარ და ნუ ის მთავარი ოპერაცია რაც მაქვს გასაკეთებელი და რის გამოც ჩემს გამო და ჩემმა მეგობრებმა რის გამოც ატეხე სამხელა ამბავი ნუ ეს ძლის ტვინის გადანერგვა ჯერ კიდევ წინ მაქვს ანუ ჯერჯერობით და დარწმუნებული ვარ ყველაფერი ყველაფერს შემატკივრობ კიდე ძალიან მაგრად იქნება იმიტომ რომ ძალიან ისეთი ადამიანი ხარ მართლა რა დადებითი რა და და აი რა განშნელოვანია ხო კი იცი რა განო აი ქველმოქმედებაზე არ შემიძლია ამაზე ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ სამწუხაროდ ბევრი დრო არ გვაქვს მაგრამ შევეცადოთ რაღაცნაირად იცი რა სხვადასხვანაირად წარმოუდგენია ბევრს ქველმოქმედება სამწუხაროდ ეს ხდება ძალიან ხშირად ხდება ჩვენს ქვეყანაში, არ ამერ და ჩვენს ქვეყანაში ყველგან ზოგი სამწუხაროდ ამ ქველმოქმედებას რაღაცა ისეთი მიმართული ცათავის კომერციული ბიზნესისთვის და ხო, ეს ძალიან ცუდი არის, ამას გულისხმობ, ხო? რეალურად კი, და ისე რას გულისხმობ? მე გულისხმობ თუნდაც ქალბატონ სახელი არ მახსოვს ჩვენის სადარბაზოს ანუ მესამე სადარბაზოში ცხოვრობ, შე ხო პირველში ის აქ ცხოვრობს და ეს ამ ქალბატონს ყოველდილი ვხედავ და ძალიან ბევრი ზაღლი ყავს ისე დაყავს და ძლივს ატარებს ამ ზაღლებს და რაღაცნაირად სულ უვლის და ჩემი აზრით რაღაც რო ესეც ქველმოქმედებაა. ქველმოქმედება არის ალბათ ყველაფერი, ხო? რასაც აკეთებ მეორე ადამიანისთვის, გაიღებ და ამას აკეთებ უსასყიდლოდ და ამაში არანაირი ინტერესი არ გაქვს შენ, უბრალოდ ემოციურად და მორალურად იღებ სიამოვნებას ალბათ, ხო? ძალიან ბევრი მე არ შემიძლია არ თქო სხვათაშორის გუშინ ვიყვებოდი ამ თემაზე რომ საუბრობდით, რომ მარინა კანი მინდა ვახსენო, რომელიც აი მართლა ძალიან მაგარი გოგოა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ кай საქმეს აკეთებს თავისთვის რა Facebook-ის საშუალებით იხმარს ძალიან ბევრ ადამიანს და ძალიან ბევრ კეთილ საქმეს აკეთებს და მართლა ძალიან მიხარია რომ არისნაირი ადამიანები არიან და მე ძალიან მინდა რომ სამომავლოდ ამ თემას ჩვენ ისე კარგად შევეხოთ მაგრამ დღეს პრინციპში კეთის მოსვლის მიზეზი ხო ანუ რაღაცნაირად ეს რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უბრალოდ რა გიხმართ გიორგი შენ ეხმარები ხო როგორც შეხარ ცოცხალი მაგალითი იმის როგორ დაგიდგნენ გვერდში ადამიანები როგორ აუცილებელია რომ ესეთ ადამიანებს რომლებსაც არ გააჩნიათ სახსრები იმისა რომ რაღაც რეაბილიტაცია გაიარონ თუნდაც ან რაღაც ოპერაციები მე ამის ცოცხალი მაგალითი ვარ ნუ არა მარტო მე კიდე ბევრი არიან რომლებსაც უკვე ეს რაღაც ეტაპები გაიარეს ანუ ამჟამად გქონდა დავარია რომ ყველა რაღაცა გავერთიანდეთ და უბრალოდ დაუდგეთ გვერდში თითოეულ ადამიანს ხო ან დღევანდელი ალბათ თავშეყრის ეს ამბავი არის ამ 3 წლის 3 თვის ვეფხვია ну, возле самозе, ки, вот так вот, вот так вот, конкретно кети гвецкус. Вице. ჩემი მეგობრის შვილს აღმოაჩნდა ტვინის ატროფიული ენცეფალიტი, ეს არის ძალიან ძიმე დიაგნოზი.
და ახლა მაგახსენებათ, არავის არ გვაქვს ხო იმის საშუალება, რომ ერთიანად გამოვყოთ ის თანხები, რა თანხებზეც არის საუბარი, თუნდაც დიაგნოსტიკისთვის და შემდგომში სამკურნალოდ. რა არის საჭირო და ანუ ხო ან დიაგნოსტიკის თანხა შეგროვდა უკვე ჩვენი მეგობრები, ეხლა არიან წასულები ისრაელში დიაგნოსტიკისთვის. ჩვენი მეგობრები დაგვეხმარნენ ძალიან, ანუ საქველმოქმედო კონცერტები ტარდებოდა გუდულში, ჩატარდა მე რობი კუხიანიძის მიერ რაღაცა აქცია ვეფხვეს დასახმარებლად. ერთი ჩავატარე კონკრეტულად მე მაგთი კლუბში. საქველმოქმედო საღამოში მიზანი ვიცით ყველამ, კი რომ დავეხმაროთ პატარა ვეფხვეს. და ამ საქველმოქმედო საღამოში მონაწილეობას მიიღებენ ეთნოჯაზ ბენდი ეგარი, ბენდი ჩვენებურები, ანსამბლი მეტეხი, ტრიო ქალაქური, არ მინდა ვინმე გამომჩეს ხა, კაპტენი ეკა კვალიაშვილი, მარიკო ებრალიძე, სალომე ბაკურაძე, ანიკე კუა და რა ვიცი, მაპატიეთ თუ ვინმე გამომრჩა. ანუ დიდი მადლობა მათ, იმიტომ რომ გვერდში დაგიდგნენ და რა თქმა უნდა, მე მართლა გამოჯამრთელებას უსურვებ პატარა ვეფხიას, მაგრამ მაინც მგონია რომ ეხა უბრალოდ ვერ განვორცობთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა რჩება და ეს თემა არის ალბათ უფრო გლობალური, იმიტომ რომ ვეფხიასნაირი არის ძალიან ბევრი ადამიანი, ვიღაცას საერთოდ არ ყავს იმდენი ნაცნობი რომ ეს შეძლოს, რაც თქვენ შეძლებთ და ძალიან მაგარია რომ შენ ეს გამოსცადე და ეხა უკვე ხვებს ეხმარები და აქტუალური უნდა იყოს. გიორგის შემაჩემი და შენი ინტერვიუს წავიკითხე და დამიჯერე რომ ჩემთვის ანახლო არის ის პრობლემები რაც შენ გაქვს მართლა. უბრალოდ ეხა ამაზე სასაუბრო არც დრო გვაქვს და არც სურვილი მაქვს, მაგრამ მე სხვა რამის თქმა მინდა. ალბათ იმ ადამიანებს, ხა ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს ქეთი, რომელსაც აქ ოჯახში ჩემ მეგობარს, ჩემ მეგობრის ბავშვს აქვს მსგავსი პრობლემა პატარას და არაერთი ასეც აღმოჩნდა ჩემი მეგობრის აქტივობა გაკატარებულა, თუმცა ალბათ მაინც ეს თემა კოტე მე ჩემი დიდი სურვილი იქნებოდა, ალბათ ყველაზე სურვილი იქნება რომ რაღაცნაირად ცოტა უფრო ფართოდ შევეხოთ, იმიტომ რომ არიან ბევრი ოჯახები რომლებსაც მართლა არაფრის ის კი არა რომ აქამდე ჩამოვიდნენ და რომელიმე გადაცემას ხმა მიაწვდინონ ან რაღაცაქნან, არაფრის საშუალება არ აქვს. ანუ არა აქვს მნიშვნელობა ამას, ეს შენი მეგობრის შვილი იქნება ჩემი მეგობრის, უბრალოდ სულ ერთია ვინ იქნება ვისაც ვინ საჭიროებს ასეთ დახმარებას, ყოველას უნდა დაუდგეთ გვერდზე შეძლების და გვარი. მაგრამ იცი როგორ არის, ახლა ყოველას უნდა დაუდგეთ გვერდში, ძალიან ბევრი არის ის ადამიანი, ვისაც გვერდში უნდა დაუდგეს. ვერავის ვერ დაავალდებულებ რომ რამე გააკეთოს და ამიტომ მე მაინც მგონია რომ არა ეს არის ამბი დაწუნებული ვარ რომ ეს თემა რომ მე არ მიგულება დღეს ჩვენ საზოგადოებაში ადამიანი ვინც არ გამოხატავს სურვილს რომ ასეთ ტიპის ღონისძიებებში ჩაერთოს და მიიღოს მონაწილეობა კიდევ ერთხელ რომ ქველმოქმედება არ არის აუცილებლად რაღაცა მატერიალური თუნდაც ერთი ზარი თუნდაც შეიძლება უბრალოდ გვერდი აი მე შენს გვერდით რომ მართლა გულით დაუდგე ადამიანს და უბრალოდ გაამხნევა და მე მგონი ამ ენერგეტიკას აი გიორგი ძნობს დაწნებული ვარ და მე ანუ იყო ის Facebook-ზე მონაწერები ხალხის რომ აი შენს გვერდით ვარ და ეს რაღაცა უძლებს რა თქმა უნდა რომ იგივე შენთვის არ მოეშვა არ მოდუნდე და რაღაცა არ მიეცე რაღაცა იმას ხაზე წარკვეთას იმიტომ რომ ხო ეს სულ ვერაფერს მოგვიტანს ხო კი აუცილებლად უნდა ვთქვათ ანგარიშის ნომერი ანგარიშის ნომერი მე დავწერთ კიდევაც ხო? ეკრანზე არის ახალგაზრდებას და ტელეფონის ნომერი შეგვიძლია გამოვაცხადოთ მაგდის ჯეოსეს და ბილაინის აბონენტებს შეუძლიათ დარეკონ ზარისხირებულება არის 1 ლარი 0901 7018 26 თებერვალს 8 საათზე გამართება საქველმოქმედო კონცერტი პატარა ვეფხვია გოდერძიშვილის დასახმარებლად. ხო. ჩვენ დაგიბრუნდით ჩვენ სტუმართან ერთად, თიტო ცინცაძის სახელობის საქველმოქმედო ფონდის დამფუძნებელი და დირექტორი კახა ჯანიშვილი არის დღეს ჩვენ და სტუმრად, კეთილი იყოს შენი მომზადება. კეთილი იყოს თქვენს ოჯახში, ჩემი ფეხია. ისიც რა, ცხოვრება არის მშვენიერი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ცხოვრების სხვადასხვა ეტაპებზე დგება ისეთი რთული პერიოდები, როდესაც ჩვენ ყველა ერთიანდებით ვებზით რაღაც დაავადებებს, მაგრამ ჩვენ არასდროს არ უნდა დავკარგოთ ოპტიმიზმი, არ ვკარგავთ ამ ოპტიმიზმის და აი ამ ფონდის დამფუძნებელი და თვითონ უშუალოდ ეს ფონდი არჩეულებრივი მაგალითია იმისა, თუ სწორად ერთად დადგომის შემთხვევაში როგორ შეიძლება დაძლიო რაღაც პრობლემები, რომელიც ერთი შეხედვით ვიღაცისთვის არის გადაულახარი. და აი ამ ფონდზე კახა იცი აი ესეთი კითხვით მინდა მოგმართო.
ამ ფონზე როდესაც ეს ყველაფერი, ანუ ეს ყველაფერი დაძლევადია, როგორ შეიძლება რომ ადამიანები ფთისმიერ ნაჩუქარ სიცოცხლეს, აი უბრალოდ მე არ ვიცი რადგან უნდა დავარქვა ამას, სუიციდი, ეს ხო კატასტროფა რაღაც, აი აგდებენ ამ ფთისმიერ ნაჩუქარ სიცოცხლეს, აი შენი აზრი მაინტერესებს უბრალოდ. ეს დაუშვებელია, რა ვიცი, ღმერთი ერთი დოგვაძლევს სიცოცხლეს, რომ ჩვენ ვიცხოვროთ, ვიბრძოლოთ და სხვებს ვასწავლოთ და გავზარდოთ, რა ვიცი, ჩვენი ერი ღმერთმა იმითო გაგვაჩინა ამ ქვეყანაზე, რომ აქ გავიაროთ, გამოცდა და შემდეგ როცა იქნება სასუფეველში რომ წავდგებით, იქ თამამად შევიდეთ, იქ უფალთან ახლოს და ამის აიღო და თავი მოიკლა, ნუ მე არანაირად არ ვერ შევაფასებ და ვერ და არა, რა სიცილი ხო, მე მგონი ცოტა უფრო ისეთი თემა არის, ხო? ეს არის სიღრმისეული. ხო, სიღრმისეული, რა თქმა უნდა, ეს ჭირდება. მე უბრალოდ მაგრამ დღეს ძალიან, მაგრამ დღეს ხო, ძალიან ისეთ დადებითი და ამაღლებული სიახლეები არის, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ის საქმე, რასაც თქვენ ემსახურებით, ღმერთმა გადმოგხედათ და ძალიან კარგი შედეგები გაქვთ და რომ მოგუყვეთ დაახლოებით, იმიტომ რომ წინა ბლოკში გიორგი იყო ჩვენი სტუმარი. მე ახახან ამასთან სუიციდზე და ამ სიცოცხლეზე წავიდა საუბარი, ვიტყვი პირველ რიგში, რომ ღმერთმა ჩვენ დაგვანახა პირადად მე და ჟურნალისტებს, ვინც ამ ფონდში არიან გაერთიანებული და თქვენ მსახიობებს გიორგის სახით და ჩვენ გდიტო ცინცაძის სახით, რა. ეს არის უფლისწყალობა, რომ ჩვენ ჩავიხედეთ ამ პრობლემაში, ჩვენი მეგობრები, ჩვენი მეგობრებიდან გამომდინარე და დავინახეთ ის, რომ გიორგი ყორღანაშვილს რო არ ყოლოდით თქვენ მსახიობები და ჩვენ ჟურნალისტები რო არ ყოლოდით დიტო ცინცაძეს და აი მეგობრობით და ამ ჩვენი ერთიანობით რო არ ჩართულიყავით, ანუ ეს ადამიანები გარდაიცვლებოდნენ უბრალოდ და წავიდოდნენ ძალიან ახალგაზრდა. მე ყველა როგორც ხდება ხოლმე, უი საწყალი და ჭიქაღვინოს ავწევდით, აცხონოს ღმერთმა ჯვარი წერია ორივეს. ჩვენ ამ ერთიანობა მოგცა იმის საშუალება, რომ თურმე გაერთიანებით, ერთად ყოფნით და ერთად ბრძოლით ჩვენი კეთილი ჟანგაგება შეიძლება. ნუ ეს იყო ძალიან ყველაზე ისეთი მომენტი ჩემ ცხოვრებაში, როდესაც მე მივხვდი მაგალითად იმას, რომ დიტოსთანო შევედი პალატაში, როდესაც ის ძალიან ცუდად იყო და აი ძალიან ცუდად გრძნობდა ის თავს და მე მოუწოდებდი, რომ დიტო იბძოლე, ანუ დანებდებდი ასე შემდეგ, მაშინ მითხრა დიტომ ესეთი სიტყვები, ანუ მე ვიძახი საიდან წარმოიშვა ეს ყველაფერი, რომ კახა ჩემს გვერდზე პალატაში წევს 3 წლის ბავში იგივე დიაგნოზით, რაც მე მჭირს და მე 31 წლისა ვარ, ორი შვილი მყავს, ოჯახი მყავს და ყველაფერი, თითქმის ყველაფერი გავიარე, მაგრამ ამ ბავშვს, რომელსაც არაფერი არ უნახია რა დღის ჩემი სიცოცხლე, იმ ბავშვის სიცოცხლეზე მეტად. ზუსტად აი აქ დაიბადა ის იდეა, რომ დიტო მე უთხარი, ეგრევე უთხარი, რომ დიტო შენ გადარჩები და ჩვენ ერთად ვიბრძოლებთ აი ამ აი ესეთი ბავშვების გადარჩენისთვის, რა. და ამის შემდეგ დაიწყო ეს ყველაფერი, რა. და მე მინდა გითხრა კახა, რომ აი ახლა ამ წამს ჩვენი გადაცემის სახელით და განო დამდარწმუნო, რომ ამკობა დიტო ჩვენი ჟორახო სულ ჩვენთან ერთად არის, ბუნებრივია. ჩვენც რაც შეგვიძლია, ანუ ყველანაირად, არ ვიცი, მაგაზე უკვე შენ მოგცე მიმართულებას რა, როგორ ანაირად ჩათვალე, რომ თქვენს გვერდით ვართ, ანუ და რაც შეგვიძლია ჩვენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე, ყველანაირად დიდი სიამოვნებით ჩავერთვებით. უნდა ჩავერთოთ, იმიტომ რა თქმა უნდა. კოდე რა არის, იცი, ჩვენ თუ არ აი რამნიშნულობა აქვს ეს ბავშვის ოპტიმიზმი? ოპტიმიზმი, რა თქმა უნდა, მაგას უნდა და რა მნიშვნელობა აქვს ეს ადამიანი ვინ იქნება? პატარა ბავშვი იქნება თუ ზრდასრული ადამიანი, ხო? ეს პრობლემა არა მარტო საქართველოს, არამედ მთელ მსოფლიოშია სერიოზული პრობლემა, მაგრამ იქ სხვანაირად არის დალაგებულია ყველაფერი. ჩვენ უნდა ყოველთვის, ყველა ქართველისთვის უნდა ვიბრძოლოთ, უნდა გავერთიანდეთ. ამ გაერთიანებას რა ქვია, აი დიმიტრი ცინცაძის სახელობის ფონდი, აქ ვინც არიან ჟურნალისტები, ყველა ცნობილი სახეა და ყველა წამყვანი სხვადასხვა ტელევიზიებში ცნობადი სახეებია. ჩვენი გაერთიანება ეს იმას ნიშნავდა და მიზანი ჩვენი ის არის, რომ ზუსტად იმ ადამიანების, იმ უბრალო ადამიანების და ყველა სოციალურად დაუცველია, ვინც ესეთ მდგომარეობაშია, იმათი მეგობრები უნდა გავხდეთ განა ჩვენ, რომ სხვანაირად ეს ადამიანები ვერ გადარჩებიან და საფუძვლიანი და ხარისხიანი კურნალობა ჭირდებათ
და უმეტეს შემთხვევაში გაყვანა საზღვარგარეთ რო და ნუ ეს კოლოსალური თანხებია რა. ახა, იცით რა მაინტერესებს? ალბათ შემთხვევები ბევრად უფრო მეტი არის ვიდრე თქვენი შესაძლებლობები, იმიტომ რომ და იცით რა მაინტერესებს? ხო, ანუ თქვენ ძალიან ბევრი უკვე წარმატებული საქველმოქმედო კამპანია ჩაატარეთ და ბევრი რეალურად გადარჩენილი ადამიანები ხართ. შემიძლია გითხრათ რა? ზუსტი ზუსტი ანუ განო განო ნუ მე ფუჭობ მე უნდა სახელზალი. შემიძლია გითხრათ რომ ეხლა დიმიტრი ცინცაის სახელობის ფონდი ერთ თვეში ხდება 1 წლის რაც არსებობს საერთოდ. ერთი წლის განმავლობაში აი ამ დღევანდელ დღემდე დიმიტრი ცინცაძის ფონდი დაეხმარა 32 ბავშვს. ამ 32 ბავშვიდან სრული პასუხისგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ 8 ბავშვი ჩვენ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით სიკვდილს გამოგვიჯეთ ხელიდან, რასაც ქვია. და არ შეიძლება დასვენება. და თქვა, რომ ის პირველი მერცხალი, ამათ ჩვენ ვეძახით ჩვენ შვილობილოს, პირველი ჩვენი შვილობილი 8 წლის თენგო ზაკაშვილი, რომელიც ჩამოვიდა, განიკურნა, რომელიც ჩვენ გავაგზავნეთ იტალიაში, ლეიკემია სჭირდა მას, ზრდის ტვინის გადაინერგა 9 თვის განმავლობაში იქ იყოფებოდა და ჩამოვიდა და დღეს აქ არის და ანუ აი ბედნიერები ვართ უყოლა რომ ეს ბავშვი 8 წლის ბავშვი გადარჩა და მე დარწმუნებული ვარ თენგო რომ გაიზრდება და კარგი კაცი გაიზრდება. ისიც ამ საქმეში ჩაერთვება და ისე. რა თქმა უნდა, უბრალოდ კოტე არ შემიძლია რომ აკეთო. ანუ არაჩვეულებრივ ესეთ ამაღლებულ ნოტაზე, აი არ შემიძლია რომ არავის ხალხი მართლა მეგობრებო, ცხოვრება მშვენიერია. ოპტიმისტურად განვიწყოთ, ერთად ვიყოთ, ვიმეგობროთ, ვესაუბროთ ერთმანეთს, ურჩიოთ ერთმანეთს, მხოლოდ და მხოლოდ დადებითი და კარგი და ნუ ფიქრობ და რაღაც უაზრო ძიმე წუთებში ეს არ არის უაზრო, რა თქმა უნდა, მე მესმის ცხოვრებაში დგება მძიმე ეტაპები, მაგრამ დამერწმუნეთ, აი ამ არაჩვეულებრივი ფონდის მაგალითზე, თვითონ დიტოს მაგალითზე, ხო, ცინცაძეს გულისხმობ. ყველაფერი არის დაძლევადი, ყველა პრობლემის გადაჭრა შეიძლება. უბრალოდ ამისთვის უნდა ვიყოთ ყველა ერთად. მე გეტყვით, როგორ უნდა ვიყოთ კოტო ერთად. აი ჩვენ უნდა ავდგეთ 1.300.000 ადამიანი არის დასაქმებული საქართველოში. 1.300.000 ადამიანი მილიონი იყოს ტიტულარი რომ გადმორიცხოს ფონდში ყოველთვიურად. ჩვენ არა მარტო ბავშვებს, არამედ ზრდასრულ ადამიანებს, რომელსაც ჩვენ ვერ ვეხმარებით, იმის გამო რომ თანხები მწირია, იმ ხალხსაც კი დავეხმარებით ზრდასრულს და გავაფართოვებთ. აი წევან გეუნებოდით მე რომ ადამიანი რომელიც მირეკავს და მეუნება რომ ჩემ შვილს ჭირდება უძრის გადანერგვა და ამაში ვერ ვეხმარებით, იმიტომ რომ ესეც სასწაული თანხები ჯდება. იმის გამო ვერ ვეხმარებით, რომ არ არის ფონდში ამხელა, რომ იყოს ეს თანხები, რა თქმა უნდა, ყველა გაფართოვდება და ყველა ბავშვი დაეხმარება და ყველა ადამიანს. აი სასარგებლოც რო იყოს, ანუ ბევრ ადამიანს ალბათ ბევრი შეკითხვები ექნება თქვენთან, ვისაც მსგავსი სამწუხარო შემთხვევები აქვს თავის ოჯახებში. მე რეალურად ეხა ყური მოუკარი და გამიგია რომ არის აი რა ძალიან ბევრი ფონდში, ძალიან ბევრი ესეთი მშობელი მიდის და იქ ეუბნებიან რომ აი ჩვენ ამას ვერ გავაკეთებ, ჩვენ სხვა მიმართულებით მუშაობ და რო გავაგებინოთ, როგორმა პაციენტებმა უნდა მოგმართონ თქვენ, რომ შეძლოთ თქვენ მათი დახმარება. ანუ მუშაობთ ლეიკემიით და ონკოლოგიურად დაავადებულ ბავშვებზე. მხოლოდ ანუ ასაკობრივი ზღვარი გააქვთ? ბავშვებზე. ბავშვებზე 0-დან 18 წლამდე. ანუ 18 წლის ზღვებით ვეღარ ვეხმარებით და ეხლა ცხობეუნებთ როგორი პროცესია, იცით ეს? ერთ სიმსიმეებზე მაგალითად ესია, ახლა ლეიკემიაზე 75000 ევრო ჭირდება იტალიაში ვერონას კლინიკაში, რომელსაც აი ჯანდაცვის სამინისტროსთან ძალიან სერიოზულად თანამშრომლობ და მადლობა და ისინი თავიანთ საქმეს აკეთებენ, თანადაფინანსებით ახლა რამოდენიმე თვის უკან ლიკა პატარა 3 წლის ლიკა კაპანაძე ჩვენ გაუშვით იტალიაში, ანუ ჯანდაცვის სამინისტრო და ჩვენ მივეცით 25000 ევრო დანარჩენი ჯანდაცვის სამინისტრომ შეავსო და გავაგზავნეთ, მაგრამ ხდება ესეთი რაღაცებიც, რომ ამ ბავშვებს მიყოლა ჭირდებათ, ანუ იმას დონორის ჭირდება, დონორი თუ არ წავიდა, ის დონორი მოსაძებნია. ეს ლეიკემიაზე ვიცნობ, ონკოლოგიაზე როგორ არის, ციცით რომ დავიწყებთ, ანუ აი მაგალითად დათუკა პაპიძე შემილია თქვა, 8 წლის ბავშვია, ონკოლოგიურად დაავადებული, $9000 მივეცით ჩვენ, 10000 შეუსო ჯანდაცვა. შემდეგ ამ ბავშვს კიდე დასჭირდა, მაგრამ ჯანდაცვა
და ცვა ვეღარ დაეხმარა. ოპერაციის შემდეგ უკვე რეაბილიტაციაზე ჩვენ 25000-ით დავეხმარეთ კიდე და აი ეს გრძელდება და გრძელდება. ბოლომდე თუ არ მიიყვანე, თუ არ მისდიე ის რაც ჩვენ გადავიხადეთ შეიძლება წყალში ჩაიყვანეთ. აი ამიტომ ჩვენი ერთად ყოფნა და ჩვენი ბრძოლა აუცილებელია. მე დარწმუნებული ვარ, რომ პატარა ვებხიაზეც გამოიჩენენ გულისხმიერებას ყველანი და დაეხმარებიან, რომ რეალურად ზედაპატარა რეზუმე რო გავაკეთოთ ყველაფრის, თავარი არის ოპტიმიზმი, არავითა შემთხვევაში არ შეიძლება ფარხმარის დაყლა და დაყლა მაპატიეთ დაყრაბებული სხვა შემთხვევაში და ყველაფერი კარგად იქნება. და კეთილინება ადამიანების, კეთილინება რომლებსაც უჭირთ შეიძლება და და ამითით თქვენ შეიძლება თქვენ წვლით ამ ბავშვების გადარჩენაში. დიდი მადლობა. ემშვიდობებათ. ყველაფერს.